ხაისტის მილემს გით მიაბულს ჯიმადო ჯიმას ერთ-ერთი მონაწილე თან ღერის ეს ადამიანი თან კიდევ მონაწილეები უფრო სწორედ რომლებიც ჩამოვიდნენ თბილისში საღმაჩუქაძის ნახსოვარია ველად ვზდია ბაწიე ჯანიანი ვიყავი თუმც მალევე და ყველა მოქალაქე იყოს ერთიანო და ნემო ჯალაღონიას აპლოდისმენტები ჩვენგან. რაც შეეხება ჰონორარს, არანაირი ჰონორარი არ არის, მათ თვითონ გამოთქვეს სურვილი ერთ-ერთი დღე, აჩუქებს უმდიდელებს, მათ გამოთქვეს სურვილი ჩამოსულიყო ყოველგვარი ჰონორარის გარეშე, თავიანთი ხარჯებით და ეჩუქებინათ კონცერტის უფლის მსახლეობისთვის. ჟაინე ერე მომხდარი ძალიან საინტერესო არის მეტად მოგემთხოვა ნაკრებდა თუ არა რომ მონაწილეობა ამ კონცერტში დიდი სიხარული დავთანხმდი ვინაიდან მუსიკას არ აქვს საზღვრები მას ყოველ მეგობრები ხავს და სიყვარული საზოგადოება ამიტომაც დიდი სიამოვნებით დავთანხმდი მას მით უფრო როდესაც საკუთარი პირადი როკები მაქვს გერმანიაში და ძალიან სასიამოვნო ჩვენთვის და პატრი